Ora ძალიან კემრიელია. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მე გავაკეთე ნამცვარი ესკიმო. ძალიან კარგი გამომივიდა. მინდა გაგიზიაროთ ამის რეცეპტი, გამოვაცხოთ ერთად. მომამზადოთ ბისკვიტი. ჯამში ჩავდოთ 4 კვერცხი. დავამატოთ 150 გრამი შაქარი და გავთქვიფოთ. დავამატოთ 70 მილილიტრი ზეთი. 200 გრამ ქვილს დავუმატოთ. ერთი ჩაის კოვზი გამაფხვიერებელი. 25 გრამი კაკაო. Და გავცრათ. მიღებული ცომი გადავიტანოთ საცხო ფორმაში, რომელიც არის 24 სანტიმეტრი დიამეტრის. გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 170 გრადუსზე, დაახლოებით 40-45 წუთის განმავლობაში. გავიდა 40 წუთი, შევამოწმოთ. უკვე მშრალია გამოცხო. გადმოვიტანოთ ბისკვიტი ფორმიდან. დავტოვებ და გავაციებთ ბისკვიტს. მოვამზადოთ კრემი. ქვაბში ჩავდოთ 2 კვერცხი. დავამატოთ 140 გრამი შაქარი. და ცოტა ისე გავთქვიფოთ, მოურიოთ, დიდი თქვეფა არ ჭირდება. სამ სუფრის კოვს ქვილს დავამატოთ 1 სუფრის კოვზი სიმინდის სახამებელი. აურევთ ერთმანეთში. დავამატებთ 1/2 ლიტრა რძეს. Და დავამატებთ ქვილს. და ესეთი სათქვეფით გავხსნათ ქვილი და რძე ერთმანეთში. გავხსენებ ქვილი კარგად რძეში და მოვადუღებ კრემს. აუცილებლად ურიოთ. გასქელდა ჩვენი კრემი, გამოუშავე ბუშტუკები, ადუღდა, ანუ ახლა ვადუღებ კიდევ დაახლოებით ესე 5 წუთს. ხო დაიშვი, ოღონდ ძალიან დაბალზე, კიდე დაუწევ ახლა გაზს, რომ არ მიმეწვას კრემი. დაახლოებით 5 წუთი, 4 წუთი ესე, რომ დაიშუშოს ფქვილი და გემრიელი კრემი გამოვიდეს. ზათ არის ჩვენი კრემი, გადავიტანოთ ცივ წყალში, ეს ჩავდგავ ცოტა ხანი, რათა შეწყვიტოს დუღილი. Da, mali, îți cați de vă. Cam tu cipot ora si grami karaki. Nenela, și vă tu cipot cați e buli papa. Nu mi-e că vorbe gori cremi ca mă gurita. Idealuri cremia. Biscuiti gaugira ciuaze. Ჩავდებ ყალიბში, რადგან კრემი კარგად წაუსვა. დავნამოთ ბისკვიტი. მე მარწყვის მურაბის წვენი გამოვიყენე და შიგნით ცოტა კონიაკი გავუკეთე. ასევე დავნამოთ ბისკვიტის მეორე ნაწილიც. გავუკეთოთ კრემი. ესე გავაჩერებთ ცოტა ხანი ახლა მაცივარში. მოვამზადოთ მინანქარი. ჯამში ჩავყაროთ 3 სუფრის კოვზი შაქარი, 2 სუფრის კოვზი კაკაო და 3 სუფრის კოვზი 20%-იანი არაჟანი. ჩავდგათ დაბალ გაზზე და ურიოთ. დადენა უკვე შაქარი, 50 გრამი კარაქია. აი ასე 2-3 წუთში ჩვენი მინანქარი უკვე მზად არის. ერთ ჩაის კოვს ჟელატინს დავასხათ 2 სუფრის კოვზი წყალი და დაველოდოთ აფუებას. აფუებული ჟელატინი დავადნოთ მიკროველში. თუ არ გაქვთ მიკროველი, შეგიძლიათ ორთქლის აბაზანაზე დაადნოთ. ცხელი ჟელატინი გადავიტანოთ მინანქარში. მოვასხათ ბისკვიტ ზემო და მინანქარი.
Შევდგათ მაცივარში 2 საათის განმავლობაში უკეთესია თუ თელიღამი დატოვებთ. გავაჩერე თელიღამი მაცივარში ჩემი ნამცხვარი. ეხლა ამოვიღებ ყალიბიდან და გაჩვენებთ. მოხსნით ყალიბს. ეხლა გავჭირდით და გაჩვენებთ ჭრილში როგორი გამოვიდა. Ძალიან კემრიელია.